რას ვეტყოდი ჩემ თავს ამერიკაში ჩამოსვლამდე? არ ელოდო, რომ ყველაფერი თავის ადგილზე დადგება უცბად. პირველი პერიოდი თავს იგრძნობ დაკარგულად, მარტო, უცხოდ, მაგრამ ეს ნორმალურია. ყველაფერს და აბსოლუტურად ყველაფერს იწყებ თავიდან. ყველაფერს ვსწავლობ ნოლიდან. არ შეგეშინდეს ამის, რადგან გარკვეული დროის განმავლობაში იპოვი შენს ადამიანებს, შენს რიტმს და რაც მთავარია შენს ადგილს. ემიგრაცია არ არის შვებულება. ეს ხშირად არის სიმარტოვის გრძნობა, შიში, ბევრი საბუთები და გაუგებრობა. მაგრამ შენ ამას შეძლებ, მთავარია არ დანებდე. არ შეადარო. არ შეადარო არც შენი თავი, არც შენი ცხოვრება, რა იყო და რა არის ეხლა. უბრალოდ იარე პატარ-პატარა ნაბიჯებით და აუცილებლად მიაღწევ. მიეცი შენ თავს ნება მოიწინო. მოწყენა, დაღლა, მონატრება ეს ადაპტაციის ნაწილია და შენ არ ხარ ერთადერთი. ცხოვრება იცვლება, შენ იცვლები, ეს არის ემიგრაცია.